მოდით. ჯადოსნური შოუ იწყება. ლაილას ყველაფერი მზად აქვს. ოქროსაწოვრად წამოუღია. რამე უნდა გააფრინო? ხუდიდან კურდღელს ამოიყვან? კარტით ფოკუს გვაჩვენებ? არცაც არ ვიზამ. ახლა ამ ბორდს ჩემი ჯადოსნური ყუთით გავაქრობ. აბრაკადაბრა! ვაუ! ნამდვილი ჯადოქრობა! ბორდი სად გაქრა? არ ვიცი. მოიცადეთ, რაღაც მოვიფიქრე. აბრაკადაბრა! მეც უნდა ვცადო. მეც მინდა. ეს აღარ მინდა. ეს აღარ მჭირდება. მოიცადეთ, ჯადოსნური ყუთის ასე გამოყენება არ შეიძლება. ყველაფერი კარგად ალალა. ჰო, ნიუტები თავისი თქრება ძალიან კარგია, მაგრამ ასე არ შეიძლება. ლალა, ნუ გეშინია, ყველაფერი რიგზეა. მოდი ახლა სკამს გავაქროპ. მე კიდევ სარკეს. მე წავალ და რამეს მოვიტან. აუ! რა მოხდა? ალას დახმარება სჭირდება. და ლალა! არ გადმოვდივარ. ეს ნივთები საიდან გაჩნდა? რაც ჯადოსნურ ყუთში ჩააწყვეთ, ყველაფერი აქ არის. გონი ეს არ უნდა გვექნა. ჰო, ცუდად გამოგვივიდა. ოდიში ლალა, ვაპატიებ. ჰო, არა უშავს. არ ვიცოდით ეს ნივთები სად წავიდოდა. საუკეთესო ხარ ლალა. ეს ყველაფერი თავის ადგილზე დაბრუნდა. ჩემი ბორთი. ბორთები საუზი გვაქვს. რა კარგია. მადლობა შენ სახლში რომ დაგპატიჟე, კეითი. შეგვიძლია აქ მთელი დღე ვითამაშოთ? როგორი ლამაზია. ჩემ სახლს ლიფტიც აქვს. კეთი, ეს ყველაზე ლამაზი სახლი რაც მინახავს. ძალიან მომწონს. საერთოდ გამოკვერცხებით მოვიტანე და შეგიძლიათ შეხებოთ. რა კარგია. ძალიან ლამაზებია. ჩემი ძალიან მომწონს, მაგრამ უნდა შევჭამომშია. მოიცადე ლედი, მოდი ჯერ ეზოში დავმალავ. ყველამ ერთად მოუძებნოთ და გავართოთ. კარგი? შეგიძლიათ ძებნა დაიწყოთ? ყველა კვერცხი ეზოში დავმალე. რა საინტერესო, მინდა ყველა კვერცხი ვიპოვო. დავიწყოთ. ეი, რაღაც ვიპოვე, მაგრამ ეს კვერცხი არ არის. კვერცხის ნაჭუჭია, რა მოხდა? გონი ვიღაცამ შეჭამა. შეხედე, აქაც ნაჭუჭები ყრია. ლედი, კვერცხებს რა მოუვიდა? ყველა გადახილია. რა და? რა მოხდა? მოკლედ კვერცხებს ვეძებდი და უცებ ტყიდან ცხოველების ოჯახი გამოვარდა. რა უნდოდათ? პატარებისთვის საჭმელს ეძებდნენ. ავდა კიდე ყველა კვერცხი მივეცი. ყველგან თათების ნაკვალევია. აბა ახლა რა შევჭამოთ? შეგვიძლია რაც დარჩა ის კვერცხები გავიღოთ. ჰო, ყველა არ მოგვიძებნია. მართლა შეიძლება? რა თქმა უნდა. ლედი, კარგი ქენი ცხოველებს რომ აჭამე. ვაჭახ. ნაკინჩიას!
ყოფილა და საღთქმად კბილეულით. შეხედეთ, საკვამ ორიდან ჯადოსნური ბუშტები ამოდის. ძალიან მიყვარს. ყველა კარავი გავშალეთ. გინდა ვითამაშოთ? კი. ой, დამავიწყდა. გინდა საგანძური მოვძებნოთ. რა? ასეთი თამაშია. მინიშნებებს უნდა მიყვადა განძიპოვო. რა კარგია, საგანძური ვითამაშოთ. ოე, ოქროს ბანტი. ამას გავიკეთებ. რა ლამაზია. საგანძურს უახლოვდებით. აბა ნახოთ, აქ არაფერი არა. ოი, ეს ჩიტი მგონი ცუდად არის. გუნკურნალებ. გონი, დოთი ახალი მინიშნება იპოვა. არა დოთი? დოთი, აქ არ არის. შენთან ერთად არისო? არა, მეგონა შენთან ერთად იყო. დოთი? დოთი, სად ხარ? დოთი, მინიშნება ვიპოვეთ. აქ არ არის. ხომ არ დაიკარგა? დოთი? დოთი? როგორ შეგვაშინე? გოგონა დაიკარგე. რას ამბობთ? ჩიტები ვიპოვე. ამათ არიან და უნდა ვუნკურნალო. ჩვენც დაგეხმარებით. აა, ყველას მივხედავთ. ჩიტები ვიპოვეთ და ვეხმარებით. მე რა ჩვენი თამაში? ექსულ დამავიწყდა. დავეღალეთ და მინიშნებებს აღარ მოუძებნით. ჰო, მთელი დღეა დაორბივართ. არა უშავს. თავარია რომ ჩიტები გადაარჩინეთ. ჰო, ახლა ყველა კარგად არის. რა თქმა უნდა, დოთი, შენ მსოფლიოში საუკეთესო ვეტერინარი ხარ. მადლობა. კარგია, როგორ მშია? საქანელა შეხედეთ. წავედით, უკვე გვიანია. ყველა მზად ხართ? კარგი დღეა და შეგვიძლია ტყეში გავესწეირნოთ. თან შეგვიძლია რასაც დავინახავთ ყველა ყვავილის და ჩიტის სახელი ვთქვათ. ოი, რამდენი ყვავილია? რა ლამაზები არიან. ყველა სახელი ვიცი. ეს ზიზილა, ეს ვარდია, ეს კიდე მზესუმზირა. რა მოხდა, ლალა? ხომ არ გაცივდი? არა, წყვირი მეფხანება. გამარჯობა, რას აკეთებთ? ბანი ყვავილების გამოაცემინებს. ოი, კარგად ხარ? ბანი სამუდამოდ ასე დავრჩები. რა სისულელეა, სახლში მაგის წამალი მაქვს და გიშველის. გინდა მოგიტანა? მაგას დიდი დრო დასჭირდება. რას ამბობ? ამ მანქანით ორ წამში აქ გავჩნდები. ჰო,
გაიჩნდები. ცი! ნუ გეშინია, მალე დაბრუნდება. იმედია მართლა მალე მოვა, თორემ ამას ცხვირი პომიდორივით გაუწითლდება. ცი! ამას ბოლომდე დალევ. მალე უკეთ გახდები. მადლობა, ფენსი. დარწმუნებული ვარ, ლალა მალე გამოკეთდება. არაფრის. თუ რამე დაგჭირდეთ, ჩემი მანქანით უცებ მოგიტანთ. ვაი, გონი მანქანაში ცრემლები გამითავდა. მადლობა, ფენსი. ახლა ბევრად უკეთ ვარ. ჯადოსნებმა ცრემლებმა ჩემს მანქანას უშველა. ახლა შეგიძლია გზა გააგრძელო. რა ბედნიერი ვარ და ყველაფერს როგორი კარგი სურნელი ასდის. ისე დამეწყო. ვალენტინობა იქნება. მართალია, მაგრამ როცა ოთახის მორთვას მორჩებით, მე რა უნდა ვქნათ? შეგვიძლია ნამცხვარი გამოვაცხოთ ან მისალოცი ბარათები გავაკეთოთ. მიმღერად დავიცეკოთ და ბევრი ვიხტუნოთ და ვირბინოთ და აჰა, ლეა უკვე გაერთო. ლეა, დამშვიდდი. ჯერ არ დაგვიმთავრებია. მართალია, მაშინ წავალ და რაც დარჩა იმოსართავებს 5-დან ამოვიღებ. ცარიელია, მოსართავები აღარ გვაქვს. საწავე და ბევრი გვქონდა. რა ლამაზია ჩემი ოთახი. მის აღებ ოთახში მოსართავები ვიპოვე და ყველა ჩემს ოთახში დავკიდე. მაგრამ მგონი რაღაც საკლია. აბა ვნახოთ. ახლა მსოფლიოში საუკეთესო ოთახი მაქვს. კარგია. ყველაფერი როგორი ლამაზია. გინდათ ოთახის მორთვაში დაგეხმაროთ? კარგი იქნებოდა, მაგრამ მოსართავები დავკარგეთ. არ ვიცით სად არის. შენ ხომ არიცი? მე? უი არა, არ ვიცი. თუ არც ლეა მიცი სად არის, მაშინ ბაღში მოვძებნოთ. წავედით. აქ მხოლოდ ხეები და ბევრი ბალახია. მოსართავები არსა ჩანს. იმდენივე ძებეთ უკვე დავიღალე. მე ცოტა მეძინება. შეიძლება რომ დავიძინოთ? მე რა ჩვენი წვეულება? იქნებ სხვა რამე მოვიფიქროთ. მოსართავების გარეშე მაინც არაფერი გამოვა. მინდოდა ყველასთვის ნამცხრები გამომეცხო. არა უშავს, ქონი. სხვა დროს გამოაცხვე. რაღაც უნდა გითხრათ. მოსართავები მე ავიღე. რა? მოიცა რატომ აიღე? მინდოდა ჩემი ოთახი მომერთო. რატომ არ გითხარი? იმიტომ რომ შემრცხვა. მოპატიეთ. არა უშავს, ლედი. შეგვიძლია ერთმანეთს ყველაფერი ვუთხრათ, იმიტომ რომ მეგობრები ვართ. მართალი ხარ. მადლობა რომ შემახსენეთ. მართლა ყველაზე საუკეთესო ვალენტინობა გვაქვს. ჰმ.